კორონავირუსით დაინფიცირების 47 შემთხვევა გამოვლინდა გუშინ თბილისში. გაჩნდა ეგრეთ წოდებული სოფელ დიღმის კლასტერი. დაავადების გავრცელების წყარო წვეულება გახდა, რომელზეც ყოფილი კლასელები სკოლის დამთავრების 50 წლის შემდეგ შეიკრიბნენ. მათ შორის დაინფიცირდა იმედის ჟურნალისტის ანი გენებაშვილის ოჯახის 2 წევრიც. ახლა ანი თვით იზოლაციაშია და სახლიდან პირდაპირ ეთერში მოგვიყვება დეტალებს. ანი, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მოგესალმებით. ანი, პირველ რიგში გვაინტერესებს, შენ ხომ არ გაქვს რაიმე სიმპტომები, თავს ხო კარგად გრძნობ, ეს პირველი და მეორე, რა თქმა უნდა, შენი ოჯახის წევრები როგორ არიან? დიახოთ, როგორც შენ თქვი, მეც და ჩემი ოჯახის წევრებიც თავს კარგად გრძნობთ, ვიმყოფებით თვით იზოლაციაში. ყველაფერი კი, რა თქმა უნდა, დაიწყო აი ამ ცნობილი ბანკეტიდან. პირველ რიგში მინდა გამოვეხმაურო, გუშინ არაერთი ცრუ და გადაუმოწმებელი ინფორმაცია გავრცელდა სხვადასხვა მედია საშუალებით. მათ შორის საუბარი იყო, რომ თითქოს ეს დაინფიცირებული ადამიანები სიცხე ტემპერატურით მკურნალობას აგრძელებდნენ სახლში და არ მიმართეს ექიმს, რომ მოქალაქეებს ხვდებოდნენ აქტიურად და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ხო, კიდევ ერთი მთავარი, რომ რატომ არ დაისაჯნენ და არ დაჯარებდნენ ეს ადამიანები. ყველაზე მთავარი მინდა ვთქვა, რომ 8 სექტემბერს გაიმართა სკოლის 50 წლისადმი მიცვლილი ეს საიუბილეო ღონისძიება თბილისში მდებარე ერთ-ერთ რესტორანში. ეს იყო იქამდე, სანამ აიკრძალებოდა ქორწილები, ქელეხები და სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები. შესაბამისად, მათ არაკანონიერი და რაიმე ისეთი არ ჩაუდენიათ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების გვერდისავლას არ ჰქონია ადგილი. როგორც ჩემთვის ცნობილია და ეს ინფორმაცია უკვე დაზუსტებულია, ამ ღონისძიებაზე იმყოფებოდა 22 ადამიანი. ამ 22 ადამიანიდან დაინფიცირებული გახლავთ 9, მათ შორის გახლავთ ბებია და მამი და ჩემი ოჯახის წევრები. მოგეხსენებათ, რომ ისინი მიეკუთვნებიან რისკ ჯგუფს, მათი ასაკი გახლავთ 66-67 წელი. შესაბამისად, ზოგიერთი მათგანის მდგომარეობა გახლავთ სტაბილური, ზოგიერთი მათგანის კი შედარებით მძიმე, რეანიმაციულ განყოფილებაში შედარებით 3 პაციენტი, რომლებიც იმყოფებიან ხელოვნურ სუნთქვაზე. თუმცა აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ნიუჟენის საუნივერსიტეტო კლინიკის მედიკოსებს, რომლებიც აი ამ მძიმე პაციენტების მდგომარეობის დასტაბილურებისთვის აკეთებენ ყველაფერს. წყარო თუ არის დადგენილი, საიდან არის წყარო დაინფიცირების? ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი გახლავთ ეს პირველ წყარო. მოგეხსენებათ, რომ ეს გახლავთ არ შეიძლება მისი იდენტიფიცირება და ვერ დავასახელებს თქვა ვინ არის წყარო, მაგრამ თქვენთვის ცნობილია, ეპიდემიოლოგებთან ჩვენ მუდმივი სატელეფონო საუბრები გვაქვს, დადგენილია კვლევა, რაც ყველაზე მთავარია, კონკრეტულად ამ კლასტერის გახლავთ დასრულებული, ანუ აღარ მიმდინარეობს, გამოკვლეულია 51 კონტაქტი და არც ერთ მათგანს, მათ შორის ვარ მეც, არც ერთ მათგანს კორონავირუსი არ დაგვიდა სტორ და შესაბამისად გუშინ ბატონმა ამირან გამყველიძემაც ბრიფინგზე თქვა, რომ აქ უკვე დასრულებულია კვლევა და შესაბამისად მოსახლეობას მინდა უთხრა, რომ რაიმე ისეთი საფრთხის შემცველი და საპანიკო ამ ეტაპზე სოფელი იყო. იდენტიფიცირებას, რა თქმა უნდა, არ გთხოვს, თუმცა საინტერესოა, ეს იყო წვეულების სტუმარი თუ თქვა იმ რესტორნის, სადაც წვეულება გამართა პერსონალი, ეს არის საინტერესო. როგორც ჩემთვის ცნობილია, ეს იყო წვეულების სტუმარი აი ამ ბანკეტზე იმყოფებოდა და ეს უკავშირდება უკვე ბათუმის ქორწილის კლასტერს, თუმცა ჩვენ ეს რაღაც პირადი საუბრებით ვიცით და ამის დაზუსტება მე არ შემიძლია სამწუხაროდ. აქ ყველაზე მთავარი მინდა კიდევ ერთი ფაქტორი თქვა, მათი პირველი ნიშნების შესახებ. ჩვენ ვიცით, რომ კორონავირუსი გახლავთ ვერაგი დაავადება, ხშირ შემთხვევაში ის უსიმპტომოდ ვითარდება. პირველი აი ბებიას შემთხვევა მინდა მოგიყვეთ, როდესაც ეს ბანკეტი გამართა 8 რიცხვში, დაახლოებით 2 დღეში გამოუვლინდა უმადობა, ამას მოყვა შემდეგ უკვე დასუსტება და შემდეგ რამდენიმე დღის შემდეგ უკვე გემონური თვისებების დაქვეითება. ჩვენ მივმართეთ ოჯახის ექიმს და სწორედ მისი რეკომენდაციებით მოქმედებდით. უკვე როდესაც დაახლოებით 5 დღის შემდეგ დაუფიქსირდა მას ტემპერატურა 37.4 გრადუსი, მიუმართეთ ცხელების ცენტრს და ის დაუყოვნებლივ იქნა უკვე კლინიკაში გადაყვანილი. აქვე მინდა ვთქვა, ხომ ეს აგრესია იყო განსაკუთრებით მათზე, რომ აი რა ებანკეტებოდათ და ასე შემდეგ. ყველას მინდა ვუთხრა, რომ ისინი გახლავთ ძალიან აქტიური მოხუცები, თუ შეიძლება რომ ასე დავარქვათ, აი მუდმივად იკრიბებიან და მუდმივად აქვთ ერთმანეთთან კომუნიკაცია, მაგრამ არაკანონიერი, არაფერი არ გაუკეთებიათ და რა ვიცი, მე მგონი რომ ნუ გავშჩით. ჩვენ ვართ. არა, გასაგებია, მესმის ძალიან რთულია
ინფექცია ჯერ ისედაც დაავადებული ხარ თუ როგორც არის ინფექცია გაგვდათ კიდე ზემოდან საზოგადოებრივ მე თვითონ 8 სექტემბერს შეზღუდა როგორც ანიმარა ერთხელ აღნიშნე დღეს ჯერ არ არსებობდა იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ 8 იყო სამშაბათი თუ არსები და 4 შაბათს უკვე გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ ქელეხები ქორწილებდა სხვა მასშტაბური სოციალური ღონისძიებები აიგრძელებოდა და 10 სექტემბრიდან ეს აკრძალვა ძალიან აუცილებლად უნდა ვთქვა მესმის რომ არისო აკრძალული მაგრამ მაინც შინ დარჩენა ძალაში რჩება ნახე ერთ-ერთი წყარო ვინც არის ბაჭარის ქორწილის კლასტერმა გააკეთა ახალი დიდი დიღმის სოფელ დიღმის კლასტერი ხან ბევრს მოძრაობს ადამიანები ქორწილებში დისტანცირება თვითიზოლაცია ამაზე არავინ არ დავს უბრალოდ აქ საუბარი არის ის რომ რვაში თუ კი რაიმე შეკრება მოხდა იქ იყო რა თქმა უნდა რეკომენდაციების დაცვით რაღაც არავის კანონი არ დაურღვევი ამაზეა საუბარი ანი თო დაუბრუნდეთ ჩვენს რესპონდენტს რა მგვითხა რამდენი დღე გიწევს შენ კიდე თვითიზოლაცია და უკვე აღნიშნე რომ სიმპტომები არ გაქვს მაგრამ რომელიმე ინფიცირებულის ოჯახის წევრი თუ დაინფიცირდა? არც ერთი მათგანი ამ ინფიცირებულის ოჯახის წევრის არც ერთი მათგანი არ გახლავთ დაინფიცირებული, აი საინკუბაციო პერიოდი გახლავთ კონტაქტიდან, ინფიცირებულთან კონტაქტიდან 12 დღე, მე ბოლო დღეებს ვითვლი ამ თვითიზოლაციის უკვე და ჩვეულებრივად შემდეგ დაუბრუნდები ჩემს სამუშაოს. კიდევ ერთი მინდა დავამატო, რომ აი ამ ადამიანების ჩვენთვის ახლა მთავარი საზრუნავი გახლავთ ამ ადამიანების ინფიცირებულების მდგომარეობის გაუმჯობესება შესაბამისად გვიწევს ძალიან ისეთი ძიმე ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ ვართ იმიტომ რომ ვებრძვით აი ამ ფეიკ ნიუსებს ეგრეთ წოდებულს დეზინფორმაციას და გვიწევს გამუდმებით იმის მტკიცება რომ არც ჩვენ არ ვართ ინფიცირებულები არც დანარჩენი მათგანი ანუ მინდა ვთქვა რომ მხოლოდ ამ ღონისძიების წევრები გახლავთ დაინფიცირებულები შესაბამისად მათი გადადება მოქალაქეებზე სხვა ადამიანებზე არ მომხდარა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეპიდემიოლოგებმა კვლევითი სამუშაოები უკვე დაასრულეს. შესაბამისად, იკვლევენ, როგორც ჩემთვის ცნობილია, უკვე სოფოდიღომში არსებულ სხვა კლასტერებს, რაც არ უკავშირდება კონკრეტულად აი ამ ანკეტის. დიდი მადლობა რომ იყავით პირდაპირ ეს ჩვენი სტუმარი გისურვებ რომ მან დროულად დაგვიბრუნდა სტუდიაში გვჭირდები სამსახურში გვჭირდები და მალე გამოჯანმრთელებას უსურვებ ბებიას მამიდას და სხვა ინფიცირებულ ადამიანებს ამ წვეულებაზე და კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ჩვენს მაყურებელს რომ აგრძალების მიუხედავად შეზღუდვების მიუხედავად რასაც მთავრობა ასე ოფიციალურად კანონის დონეზე და შეზღუდვების დონეზე გვიწესებს უნდა გვახსოვდეს მთავარი რეკომენდაციები ეს არის პირბადის დარება ეს არის ხელების ხშირი დაბანდა სოციალური დისტანცირება თქვენ შეიძლება არავინ არ დაგსაჯოთ კანონ ნუ თამის გამო მაგრამ უნდა გვახსოვდეს რომ ხალხმრავალი შეკრებებისგან თავი უნდა შევიკავოთ ეს ინტერვია ჩვენ მოუწოდოთ საზოგადოებას რომ არიარო თავი შეიკავე და ჩვენ ვევიაროთ მერე სადღაც წვეულებებზე ცუდია ვიცით რა როგორია პანდემია არსად არ წასულა და წვეულებიდან წვეულებებზე სიარული ძალიან ცუდია აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანები დაიფიცირდნენ და ძალიან კარგია რომ ოჯახის წევრები არ დაიფიცირდნენ და ყველა ძალიან კარგად არიან და გამოჯა телебаусуროთ, მაგრამ თავი შევიკავოთ ბევრი მოგზაურობისგან.